საქსნათი ახალ მონაცემებს აქვეყნებს 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4 პუნქტით შემცირდა და 14% შეადგინა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით გაზრდილია როგორც დაქირავებით დასაქმებულთა, ასევე თვით დასაქმებულთა რაოდენობაც. ნინი ჩუბინიძე გიამბობთ. Magal ეკონომიკურ ზრდას რომ ხელშესახები შედეგი აქვს ამას დღეს გამოქვეყნებული საქსტატის მონაცემები ადასტურებს. ოფიციალური დოკუმენტიდან ირკვევა რომ იმდინარე წლის პირველ კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4.0%-ული პუნქტი შემცირდა და 14% შეადგინა. მაჩვენებელი შემცირებულია გასული წლის წლიურ ჭრილშიც. შემცირებულია უმუშევრობის დონე ქალში და კაცში 11.1%-ია, ქალებში ხოლო 16.3% კაცებში. რაც შეეხება დასაქმების დონეს 2024 წლის პირველ კვარტალს მიხედვით, აქაც გაზრდილი მონაცემები გვაქვს. დასაქმების დონე გაიზარდა 4.7% და 2024 წლის პირველ კვარტალში შეადგინა 57.3%. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით გაიზარდა როგორც დაქირავების დასაქმებულთა, ასევე თვით დასაქმებულთა რაოდენობა. პრემიერ-მინისტრის შეფასებით დასაქმების მაჩვენებლების გაუმჯობესების დინამიკა სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. დაქირავების დასაქმებულთა რიცხოვნობა გაიზარდა 99.400 ადამიანით, შესაბამისად 4.4% შეადგინა 953.000 ადამიანი, ხოლო თვით დასაქმებულთა რიცხოვნობა გაიზარდა 40.500 ადამიანით 10% და შეადგინა დაახლოებით 448.000 ადამიანი. უმუშევრობა შემცირდა 50.600 ადამიანით და შეადგინა 228.600 ადამიანი. გვაქვს კარგი დინამიკა დასაქმების მაჩვენებლების გაუმჯობესების კუთხით. თავარია რომ ეს ტემპი შევინარჩუნოთ და გვაქვს ყველანაირი მონაცემები იმისათვის რომ გქონდეს მაღალი ეკონომიკური ზრდის დინამიკა, რაც პირდაპირ აისახება ბუნებრივია დასაქმების მაჩვენებლების ზრდაზე. თანმიმდევრული და სწორი პოლიტიკის ლოგიკური შედეგი, ასე აფასებენ ეკონომიკის სამინისტროში სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს. ლევან დავითაშვილის განმარტებით ეს მონაცემი დასტურია იმისა, თუ როგორ აისახება ეკონომიკური ზრდა ეტაპობრივად თითოეულ მოსახლეზე. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია და თანხვედრაშია იმ თანმიმდევრულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია 2024 წელს ეკონომიკურ და საკმაოდ შთამბეჭდავი იყო პირველ კვარტალში. ამ ზრდიდან გამომდინარე ჩვენ დასაქმებაში გაუმჯობესება. ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანაა ჩვენთვის, რომ გაიზარდოს დასაქმება და შემცირდეს უმუშევრობა და ეკონომიკური ზრდა, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, პირდაპირ აისახოს ჩვენს მოქალაქეებს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის მიხედვით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში უმუშევრობის დონე საქალაქო ტიპის დასახლებებში 5.3%-ით არის შემცირებული, სოფლის ტიპის დასახლებებში კი 2%-ით.